გაგრა +24 გრადუსი და უმეტესად მზიანია მინდზე. სოხუმში +23 გრადუსი და აქაც მზე იქნება უხვად. ზუგდიდში +24 გრადუსი იქნება, ცოტა დაღრუბელი, მესტიაში +20 გრადუსი და უმეტესად მზიანია მინდი. ფოთი +23 გრადუსი. ბათუმში +23 გრადუსი იქნება. ვნახოთ რა დაგვხვდება ოზურგეთში, +24 გრადუსამდე მოიმატებს ტემპერატურა, ქუთაისში +25 იქნება, ამბროლაურში +23 და უღრუბლოცა. ასევე უღრუბლოცა იქნება ახალციხეში +24 გრადუსი, ბორჯომში +23 გრადუსი და უმეტესად მზიანია მინდი. ბაკურიანში +18 გრადუსი და აქაც მზე, გორში +25 გრადუსი, დღეს გორში მივდივარ მგონი, ცხინვალში +23 გრადუსი და მზიანია მინდი, სტეფანწმინდაში +17 გრადუსი, გუდაურში +14 გრადუსი. ვნახოთ როგორია მინდი დაგვხვდება თელავში და +24 გრადუსი. რუსთავ ქალაქში +27 გრადუსი და მზიანია მინდი, ჩვენ დედაქალაქში +26 გრადუსი. შეწეხვი. დავრჩები, კი ბატონო, დავრჩები, არა, აქ დავრჩები, რადგანაც აი ასე გამოიყურება ჩვენ დედაქალაქი ახლა მთაწმინდიდან, მზე უკვე დანათის ჩვენს დედაქალაქს და 26 გრადუსი მესია მონა, არ მინდოდა მთლად პირდაპირ ზამთარი არ მინდოდა და მშვენიერი შემოდგომა რა გინდა თინა, ძალიან ესე იგი სეზონურად გამოვსულ ვართ ჩვენ სახლიდან.